მე დღეს გაგაცნოთ 4 გოგონას, რომელიც არის ომის ტოლი. ომის ტოლი, როდესაც ჩვენ აფხაზეთი დავკარგეთ და აფხაზეთიდან არის გასული 30 წელი. 30 წლის არის თითოეული ის გოგონა, რომელიც დაიბადა აფხაზეთში, მაგრამ იქვე გარიცხოვრა. ძალიან საინტერესო პროექტია, ესე დაარქვეს ომის ტოლი, რომელიც გააკეთა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურმა ცენტრმა და 27 სიმბოლურად 27 ახალგაზრდა ჩაწერა და თავისი ემოციების შესახებ მოაყოლა. ჩვენ კიდევ ცალკე ჩავწეროთ ეს 4 გოგონა და გვაინტერესებდა სწორედ ის, როგორ რა კავშირი აქვთ მათ ემოციურად თავის სახლთან, თავის სამშობლოსთან, თავის ეზოსთან, ხალხთან, მაშინ როდესაც იქ ერთი დღეც კი არ უცხოვრია და რაღაც რამდენიმე თვის იყო უმეტესი მათგანი, ვინც იქიდან წავიდა, შესაბამისად კადრიც კი არ ახსოვთ, ერთ-ერთი იყო მხოლოდ ჩვენი რესპონდენტებიდან ნამყოფი გალში, ბავშვობაში და მას ვთქვათ არაერთგვაროვანი ემოცია ჰქონდა. მოდით გავიცნოთ ეს 4 გოგონა, რომლებიც მართლა ძალიან საინტერესოები არიან, ისინი ისაყვებიან თავის სახლზე თითქოს სულ რამდენიმე დღის წინ დატოვეს, იმდენად ცოცხალია თითოეული კადრი, რაც მათ Google Maps-ზე უნახავთ ფოტო მეზობლისგან გამოგზავნილი ფოტოებით, თუ მშობლების მიერ მოყოლით. ნახოთ. მე ვარ კეთი შენგელია 30 წლის, დაიბადე 1993 წლის 25 მაისს ქალაქ გალში, ქოჩახიას ქუჩა ნომერი 67. მე ვარ ისია ფშილოვა ოჩამჩირიდან. ჩემი მისამართია ოჩამჩირე სოფელი ოხურეი რუსთაველის 57. მე ვარ თაკო ხახუბია 30 წლის. ჩემი მისამართია სოხუმი ბესლეთის ქუჩა 54. მე ვარ გულო გარმელია 30 წლის და ჩემი მისამართია სტალინის 11 ნომერი გალში. ეს იყო ახალი სახლი, რომელსაც мама ჩემი აშენებდა. როგორც არის ხოლმე, მგონი უფრო სამეგრელოშია ეს ერთ დიდ ეზოში რამდენიმე სახლი რო არის, ეგრე იყო ძირძველი სახლი, რომელსაც შიც ბებია ჩემს და ბაბუა ჩემს უნდა ეცხოვრა და ჩემ მშობლები თავისი ხელით ახალ სახლს ქმნიდნენ. ყველაფერი უკვე აშენებული იყო, კარფანჭრები იყო ჩამაგრებული და უკვე უნდა გადავსულიყავით. რომლისგან არაფერი აღარ არის დარჩენილი. თითქოს ეს იყო პარალელური სამყარო. სულ მეუნებოდნენ, რომ ეს არ არის ის სახლი, სადაც ჩვენ უნდა გასდილიყავი, ეს არ არის ის სახლი, სადაც ჩვენ დღეს უნდა ცხოვრობდე და მუდმივად პარალელურ სამყაროში ვცხოვრობდი. თვითონ ფიქრობდი, რომ აი დღეს ნეტა გალში როგორი ამინდია, დღეს ნეტა გალში რა მოხდებოდა და რაღაცნაირად გაორებულად ვიყავი ხოლმე. რა თქმა უნდა, იყო ემოციური ჩვენი სახლის ფოტოს დანახვა. ალბომში ვნახე, რა თქმა უნდა. სახლი ძალიან ლამაზია, დიდი სახლია, ბევრი ვართ ოჯახში და ანუ ვიცი, რომ ფოტოს მიღმა თითქოს ემოციაც იგრძნობოდა ყველა კადრში, ხო? აი დედა ყვებოდა, რომ აი ეს იყო თქვა შენი ოთახი და ის ოთახი რა თქმა უნდა იწვევდა ემოციებს. წარმოსახვის დონეზე გამიფიქრია, რომ აი შეიძლება აი ამ ეზოში ვითამაშებდი, ხო, მაშინ. და ეს ემოციები ყოველთვის მქონდა ამ ფოტოების დანახვაზე. დარწმუნებული ვარ, რომ დღეს როგორი ადამიანის ვარ და რა პროფესიაც მაქვს, ეს არ იქნებოდა ჩემი ქაური პროფესია და ეს ადამიანი ნამდვილად არ ვიქნებოდი. ძალიან მიყვარს ზღვა და ალბათ პროფესიაც ზღვასთან იქნებოდა დაკავშირებული. ნუ დღეს ვარ პროფესიით ჟურნალისტი და ეს პროფესიაც სწორედ ამ დევნილობის პერიოდმა განაპირობა. თვით იდენტობის შესწავლას ვცდილობდი და ეს პრობლემები, რომელთა წინაშე დღეს დავდექი, ალბათ არ მექნებოდა, ალბათ კი არა არ მექნებოდა აფხაზეთში და თვით იდენტობის კვლევას არ მიუძღვნედი მთელ ჩემ ცხოვრებას. უფრო თავისუფალი ვიქნებოდი და ბავშვობიდანვე ლაღი ვიქნებოდი. ან ლაღი ვიყავი, მაგრამ თითქოს რაღაცის დამტკიცება გიწევდა ყოველთვის, რომ აი მე შემიძლია, მე ეს მჭირდება. აი პატარაობიდანვე პასუხისმგებლობით იზრდებოდი, რომ ოჯახს დახმარებოდი და ეს არ იქნებოდა. ანუ იმდენად აფხაზეთში ეს არავის არ უკვის, რომ ყველა შეძლებული იყო, ყველა კარგად ცხოვრობდა, უფრო ლაღად, ბედნიერად დარწმუნებული ვარ, მეც ესე ვიქნებოდი. და იმის მტკიცება არ დამჭირდებოდა, რომ მე ეს შემიძლია და გამომივა. იქ რო ოფილიყავი, კი, სხვანაირად წარიმართებოდა კი ჩვენი ცხოვრება, ესე მგონია. ვერ ვიტყვი, რომ რადიკალურად განსხვავებული თაკო ვიქნებოდი. შესაძლოა მეტად თავდაჩერებული ყოფილიყავი, მეტად გახსნილი, უფრო ბედნიერი ლაღი. დარწმუნებული ვარ, ბევრად სხვანაირი იქნებოდა ყველაფერი, არა მარტო ჩემთვის. მე რასაც უყურებ, ანუ მეტი სილაღე ქონდა
დედა მიუხედავთ იმისა, რომ ხო, ჩვეულებრივი სტუდენტობა მქონდა, არავისგან განსხვავებული ხო თბილისში, მაგრამ ის ისტორიები, რაც მესმის, მაინც სხვა არის. მეტი ახლობელი მეყოლებოდა გვერდით, უფრო მეტი საყვარელი ადამიანი მეყოლებოდა გვერდით და კიდე უფრო საინტერესო, უფრო მეტად საინტერესო ცხოვრება მექნებოდა და თავისუფალი. ეხლა რომ ბათუმში მივდივარ, ანუ მიფიქრია, რომ იქნებ სოხუმში ყოფილიყავი. იქ უფრო, რა ვიცი, უფრო სუფთა სხვა, ცა, უფრო ლამაზი, აი, არ ვიცი, შესაძლოა იქ მიკერძოება არის, მაგრამ მქონია იქ მომენტი და ძალიან ხშირად ფიქრობ ამაზე. ბაბუა აი მუშაობდა რესტორანში, ამრაში, რომელზეც ძალიან ბევრი ისტორია მოგვისმენია და ძალიან ხშირად იხსენებდა ამ პერიოდს. აი თუნდაც სიამოვნებით წავიდოდი და დავლევდი ყავას, ხო, იქ. შესაბამისად ბევრი ემოცია მაქვს. თაკო, სახლი სად არის შენ? ჩემ სახლი არის სოხუმში, ბესლეთის 52 ნომერში. პირველი რაც მახსენდება არის სოხუმი და არასდროს არ მითქვამს თბილისი, იმიტომ რომ ჩემი იდენტობა, ბავშვობა, ყველაფერი ქაურობას უკავშირდება. ოჩამ ჩირე მიმაჩნია, რომ ორგანულად ჩემი არის. იმის და მიუხედავად, რომ არასოდეს არ მინახავს, ის ფოტომასალებიდან, ინფორმაციებიდან იმდენი ვიცი, რომ გონია, რომ მინახავს და ყველა კუთხე ვიცი, ყველა ქუჩა ვიცი, ყველა დეტალი ვიცი. თითქოს ყველას ვიცნობ იქ და აი რო ჩავიდე, ისე მიუაგნებ ჩემ სახლს. სად არის შენი სახლი? რთული შეკითხვა. ჩემი სახლი ვერ ვიტყვი რომ არტო ოჩემჩირეშია ჩემი სახლი, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი აქაურები არიან და იმასაც ვერ ვიტყვი რომ მხოლოდ იქაა, მაგრამ ერთი შემილია ვთქვა რომ ჩემი დროებითი სახლის მისამართიდან მუდმივ სახლის მისამართამდე დაახლოებით 350 კილომეტრია. ორივე ჩემი სახლია. კი არ ველოდი ისეთი ემოციური იყო მათთან შეხვედრა იმის მიუხედავად რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მათ თავის სახლი არ უნახავს უმეტესობას და აი ზუსტად ის შეგრძნება აქვთ რომ პირველი როგორც კი ვკითხეთ ხო საცხოვრებს სოხუმში საცხოვრებს გალში საცხოვრებს მისამართი რა არის ჩანჩი საინტერესოა როგორი ამბები ძალიან საინტერესოა და ზუსტად იციან თვითონ აი ზუსტად იციან რომ ნამდვილად დაბრუნდებიან თავის სახლებში და მისამართს როდესაც კითხავენ იქვე დაპატიჟებენ ადამიანებს წარმატება უსურვოთ მართლა ძალიან კარგი სურველი შესრულება. გამარტივებული. მართლა ძალიან ძნელია, ალბათ მთელი ცხოვრება რომ მოდიხარ და ეს ლაიტმოტივი მოგყვება და სუიცი მხოლოდ მონაყოლით, მონათხრობით, ფოტოთი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ამ გოგოებს, რომ ეს ტკივილი რაღაც კიდე ერთხელ განუახლდათ, ხო? მადლობა, თიკო, გემშვიდობებით. ერთი კვირით